ფონდი ევნანას ხელმძღვანელი დღეს იუსტიციის სამინისტროში მივიდა. პაატა ბურჭულაძე თეა წულუკიანის უწყების თანამშრომლებს მოუწოდებს ყველამ თავისი წვლილი შეიტანოს მახთეს მთაზე ტაძრის მშენებლობაში. საქველმოქმედო ფონდის დამფუძნებელის თქმით, მის ამ ინიციატივას არაერთი სამინისტრო უკვე გამოეხმაურა. ავაცანით თუ რა ხდებოდა დღეს რა ხდება დღეს მახათას მთაზე, თუ როგორ შენდება ეს ჩვენი ტაძარი, რომელსაც მთელი საქართველო ერთად ვაშენებთ და გაწევრიანების სურვილი ვისაც ჰქონდა, მათ მივეცით ინფორმაცია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა გაწევრიანება. ამ პროექტში მონაწილეობა არის ნებაყოფლობითი, მასში მონაწილეობს საქართველოს მოქალაქე, ყველა ის ადამიანი მიუხედავად მრწამსისა და მიუხედავად ეთნიკური წარმოშობისა, ვისაც უნდა რომ გაერთიანებული და ერთიანი საქართველოს ტაძრის მშენებლობაში მიიღოს მონაწილეობა. მე არ ვიქნები პირველი თანამშრომელი იუსტიციის სამინისტროში, ვინც ამ პროექტში ჩაერთვება, იმიტომ რომ ჩემს აქ მოსვლამდე უკვე არაერთი თანამშრომელი ამის მონაწილე ყოფილა.